შეხვედრილი იყოს თქვენი მოგზანება გზანისები რეზიდენციის ვილების რუბანში. ქალაქის ხმაურიდან სულ რაღაც 5 წუთში ხვდებით უსაფრთხო და ეკოლოგიურად სუფთა გარემოში. წარმოგიდგენთ ვილა რეზიდენციის ერთ-ერთ წარმატებულ პროექტს, სახლს, რომელსაც საკუთარი ეზო ლამაზი ხედებით, ბასეინი და სპორტული მოედანი გააჩნია. შევიდეთ შიგნით. თანამედროვე და დახვეწილი დიზაინით გამოირჩევა. ინტერიერში ჭარბობს თეთრი ფერი. იატაკი და კიბეები მოპირკეთებულია მთლიანად მარმარილოს ქვით. მთავარი ოთახიდან შევდივართ სამზარეულოში. რომელიც საკმაოდ დიდია და ითავსებს მისაღების ფუნქციებსაც. აქვს არაჩვეულებრივი ხედები. ამ სახლში გადმოვედით, დახლობით 2 წელი ხდება. ინტერიერი გავაკეთე მე თვითონ, შევეცადე ყოფილიყო ნათელ ფერებში და ისე როგორც მე მინდოდა. დამორგებულია ძალიან ჩემს გემოვნებას. განსაკუთრებულია იმითი, რომ ეკოლოგიურად ძალიან სუფთა ჰაერი გვაქვს, ყავს ძალიან კარგი სამეზობლო. სახს აქვს ეზო, ბავშვისთვის გავაკეთეთ ფეხბურთის მოედანი, სადაც შეუძლია ითამაშოს, გვაქვს აუზი, ყველაფერია გათვლილი, იმისაც რომ კომფორტულად იცხოვრო. ადგილი არის ცოტა მაღალი, თვითონ ჩვენი ეს გრძანისტიბილ რეზიდენციის დასახლება, ხედები არის არაჩვეულებრივი, ზედა სართულიდან რომ დაჯდები აივანზე, ისეთი ხედია, რომ არასოდეს არ მოგინდება იქიდან ადგომა. არის ცენტრიდან ძალიან ახლოს, სადღაც 5 წუთი გჭირდება, რუსთაველის ქუჩაზე რომ მოხვდეთ და კომფორტულია. თბილისში ალბათ ერთ-ერთი ყველაზე კომფორტული ადგილი. ინტერიერიდან ეზოში ხვდებით სლაიდ კარების საშუალებით. წარმოგიდგენთ თბილისში და ეზოს და რეკრეაციულ ზონას, სადაც განთავსებულია საცურაო აუზი, რომელიც აღჭურულია მაღალი დონის ტექნოლოგიებით. აუზის ირგვლივ ტერასები და ექსტერიერი მთლიანად მოპირკეთებულია ტრავერტინის ბუნებრივი ქვით, რაც ძალიან ლამაზი და ეფექტურია. ოთხივე სართულს პანორამული ლიფტი აკავშირებს. მეორე სართულზე განთავსებულია 4 საძინებელი თავისი სვალი წერტილებით და ტერასებით, რომლებიც 4 სხვადასხვა პანოს გთავაზობს. აქაც როგორც ქვემოთ ინტერიერში გამოყენებულია თეთრი ფერი და მეტის მყუდროვისთვის დაგებულია რბილი იატაკი. სართული სამუშაო სივრცეა, თანამედროვე კაბინეტი. კაბინეტიდან ტერასაზე გამოვდივართ, საიდანაც ულამაზესი ხედები იშლება.